Ეთერშია კურიერი 3 საათზე, ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. Politicuri discuții tema opoziționerii cali deputate bismer dana să boli și hodrebi regionepși, romelic India i se da gărtia nebuli să am fost paro, bism harda ce rintie marteba. Marto Gunci, urmă standarde sau groben dați hada bero, mi s-a risut scholi actore bism hridan. Pirda pir im cali deputate bisa ce rocampanii, da pine se barom lepsați heli act muțărili, salvo mezură bișului scarteaze. Cartul este ba soams șechit hoas, rogor și izleba, eronul democratiului instituti, tan opoziția sa pine se des, de tan arceunep sa acord de bodes. Ai comentat să arăcătepți parlamentarebi Europoli mumalistus. Asta cu e campania somnului parlepșit și hodrebi cidmete unisidan, hud kalak și adagic mili. Temă zaga catebuli și pasăbăbit cheti zantara e urte, bakuriesc cheti eter și har. Am proiectis Mhardam Jerry Romaris, Americis Eronul Democratiul Institut, Estres Organizația și da, da, sturestum ca imizezi, trom Sakartolus, armomat din lobby schanțoanele, arim copeba Sakartolus și media stand amate biti comentarii de gan marteba am sakit hnan dacă și rebit arga ketara. Ce heba am sakit hsa politicul șepa se pepce în ratkma unda da interesti tra poziția sa helisuplebo partea și helisuplebist armomat din lobby ahlam tavar kit hoasta sa parlamentul rog. Sobiseurabim tavar kit hosoamen India is obiecturo bastan dacab și rebita seve tu ramizezi acum tavari britanetis tavrobas რომ აფინანსებს ამ პროექტს, ამ პროექტის დაფინანსებაში და ასევე მხარდაჭერაში პრობლემას ვერ ხედავენ თავად ამ პროექტის უშუალოდ მონაწილეები, ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ მსგავსი პრაქტიკა სხვა შემთხვევებშიც, სხვა პარტიების და პოლიტიკოსების შემთხვევაშიც არსებობდა, შესაბამისად არც ეს შემთხვევა არის გამონაკლისი. NDI არის ის ფონდი, რომელიც პოლიტიკურ პარტიებს, პოლიტიკოსებს ეხმარება ამ მომჩეულთა ურთიერთობაში და ამ პარკლებში მივყავართ ჩვენ. Მერე მოწვევის პარლამენტში, როდესაც ვიყავი, მაშინ კოალიციის წარმომადგენელი ვიყავი და მაშინაც გვეხმარებოდა NDI და აირაი კონსულტანტებით, საარჩევნო კამპანიისთვის მომზადებით, ტექსტების დამუშავებით და ასე შემდეგ. მაშინ არ ელეოდნენ. Ეს ყველაფერი არის პოლიტიკოსების გაძლიერებისთვის და პოლიტიკური მრავალფეროვნების გაძლიერებისთვის. Ეს არის მისია NDI-ის და აირაის. Რაც დრო გადის, მით უფრო ბევრი მტკიცებულება გროვდება იმასთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ ვამბობთ ხალხის ზალა ჩვენ განცხადებებში და კომენტარებში. Წარმოიდგინეთ, NDI ვითომ უნდა იყოს დამკვირვებელი არჩევნებზე და ამ დროს აფინანსებს რადიკალური ოპოზიციის წინასაარჩევნო კამპანიას რეგიონებში, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ის უკვე ღიად უჭერს მხარს და ახალისებს რადიკალური ოპოზიციის ქმედებებს და წინასაარჩევნო კამპანიას. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც შენ ხარ საერთაშორისო ორგანიზაცია და ამბიცია გაქვს, რომ უნდა იყო ობიექტური დამკვირვებელი, როგორ შეიძლება დააფინანსო წინასაარჩევნო კამპანია რადიკალური ოპოზიციის? Ამისთანა მტკიცებულებები, რაც უფრო მეტი იქნება, მით მარტივი იქნება არჩევანის გაკეთება 26 ოქტომბერს ქართული ხალხისთვის. Ჩვიდმეტი ივნისიდან იწყება ოპოზიციონერი ქალი დეპუტატების შეხვედრები სხვადასხვა ქალაქში მოსახლეობასთან. დაახლოებით ხუთ ქალაქში გაიმართება ასეთი შეხვედრა და როგორც უკვე გითხარით, ეს შეხვედრები მხარდაჭერილი იქნება NDI-ის მხრიდან და ასევე ფინანსური უზრუნველყოფა იქნება ბრიტანეთის მთავრობის მხრიდან. Სწორედ ამ საკითხს მოყვა დღეს დილიდან პოლიტიკური შეფასებები როგორც სახელისუფლებო პარტიის, ასევე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების მხრიდან და ხელისუფლების წარმომადგენლები, წევრები საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის წინასაარჩევნო კამპანიის დაფინანსების მცდელობა და პოლიტიკურ პროცესებში ჩარევა. Მადლობა, ქეთი ზანთარაი საუბრობდა კურიერის ეთერში. Თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ივანე ჩხიკვაძეს ახალგაზრდების ნაწილი პროტესტის ფონზე დახვდა. Მათი განცხადებით ჩხიკვაძის მიერ კონგრესში საკუთარი ქვეყნის უსაფუძლო კრიტიკა და სანქციების მოთხოვნა ღალატის ტოლფასია. ივანე ჩხიკვაძე რამდენიმე დღის წინ საქართველოს შესახებ კონგრესში გამართულ მოსმენაზე არასამთავრობოების სახელით გამოვიდა და ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე მოხსენება წარადგინა. ფონდღია საზოგადოების ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერს აეროპორტში კომენტარი არ გაუგეთებია. Soros-მა რა გადაგიხადა?
შეიძლება რომ გამატაროთ. რამდენი გადაგიხარ ეს ამის? სერბო ხარ ორჯონიკიძე ამ წაზე ხეხი რატო უნდა და რატო გააკეთე ანუ ვიცხარი სირცვილია შემოთ გონახარ მონახარ ვისი სახელი გამოდიოდით კონგრესში გადაიხარ სოროსის ფულზე გაყიდული აგენტი სერბო ორჯონიკიძე რატო იფარა ჟურნალისტი დღეს თბილისში ჩამოვიდა თანამედროვე სერგო ორჯონიკიძე ვანო ჭყიყვაძე, რომელმაც საქართველოს წინააღმდეგ ჩვენება მისცა კონგრესში. საქართველოში რეალურად დღეს მოღალატებს ეძახიან სხვებს, მაგრამ ეს ადამიანი არის ღალატის ნამდვილი სახე. და ჩვენ ამ სირცხვილის წინააღმდეგ გამოვხატეთ უბრალოდ პროტესტი. ქართული ოცნების დეპუტატს ბექა ოდიშარიას ოპოზიციის ერთ-ერთი აქტივისტი ბექა პაპაშვილი დაუპირისპირდა. სუპერმარკეტში მომხდარი ფაქტის ამსახველი ვიდეო მასალა სოციალურ ქსელში თავად პაპაშვილმა გავრცელა. კადრებში ისმის, როგორ ეძახის მოღალატეს უმრავლესობის არომადგენელს და მას გამჭვირვალობის შესახებ კანონის მხარდაჭერის გამო პასუხს. ბექა ოდიშარია აცხადებს, რომ ეს იყო წინასწარ დაგეგმილი ინციდენტი და პაპაშვილი არაერთ პროვოკაციას გეკმაყა. თავად ბექა პაპაშვილი კი ამბობს, რომ ინციდენტის შემდეგ მას ოდიშარიას თანხლებით სამი ფიზიკური პირი გაუსწორდა და ავრცელებს ფოტოსაც, სადაც მისი დაზიანებების ჩანს. ეს ადამიანი დაფინანსებული არის, რა უნდა სამზონელი თუ დანელი კაცი ღამის 12-ის ნახევარზე მითხარით მაშინ რა ქვია წანეში სუპერმარკეტში. 15 წუთის შემდეგ ეს სპეციალურად მაქვს შეხვეული, შემიძლია უბრალოდ წარმოგიდგინოთ, ეს ადამიანი დნმ-ი არ წაიშალოს და თითის ანაბეჭდები, ეს მას ჩამოერთვა. აქ არის მომწავლელი გაზი რომელთაც ის იყო ჩასაფრებული. ის უსაფრდება საქართველოს პარლამენტის წევს შურის ძიების მიზნით. აი ამაზე პასუხს რო გამცემს, მერე მიიღებს პასუხს ყველაფერზე. შიშარაკაცი უკანონკა როგარბის ხარას წამოედება ხარას, არ გინახია? თვითონ არ მაინტერესებს რას ლაპარაკობს. დეზინფორმაცია ნამდვილად არის საფრთხე დემოკრატიისთვის, აცხადებს შტატების ელჩი საქართველოში. რობინ დანიგანმა ილიას უნივერსიტეტში სიტყვით გამოსვლის დროს თქვა, რომ ამერიკა საქართველოს ურთიერთობების შესახებ დეზინფორმაცია ვრცელდება, თითქოს შტატები რევოლუციის წახალისებას ცდილობს და ბოროტის რახობი აქვს, რაც ელჩის განცხადებით გულდასაწყვეტია. დანიგანის ეს განცხადება მართველ გუნდში შეაფასეს. დეზინფორმაცია ნამდვილად არის საფრთხე დემოკრატიისთვის. ჩვენ ამას ვხედავთ აქ, ევროპაში და შეერთებულ შტატებში. სამწუხარო, დეზინფორმაცია საქართველოშიც აქტიურად ვაწყდებით. დეზინფორმაცია ვრცელდება ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებით. გვესმის თითქოს ევროკავშირის წევრობა საკუთარი იდენტობის დათმობას ნიშნავს. ეს სრული ტყუილია. დეზინფორმაცია გვესმის საქართველოს ამერიკის ურთიერთობებთან დაკავშირებითაც. ზოგიერთი ამტკიცებს, რომ ჩვენ ვართ გლობალური ომის პარტია, რომ ჩვენ ვცდილობთ რევოლუცია მოვაწყოთ ამ ქვეყანაში. ძალიან გულსადკენია ამის მოსმენა, რადგან ჩვენი ისტორია აქ 32 წელს ითვლის. ჩვენ გვაქვს ხალხებს შორის ძალიან ძლიერი კავშირები, ღრმა მეგობრობა ამერიკელებსა და ქართველ ხალხს შორის. 32 წლის განმავლობაში ჩვენ საქართველოს 6 მილიარდი დოლარის ფინანსური დახმარება გავუწიეთ. გულსადკენია და იმედგამოცრუებელია, რომ ამ ნარატივით მცდარი სურათი შექმნეს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რათა ხელი შევუწყოთ საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. ჩვენთვის ბევრად უფრო საწყენი არის ის, რომ აი ამ უმარტივეს და ულიბერალურეს კანონს გამჭვირვალობის შესახებ ეძახიან რუსულ კანონს და ეძახიან, ასე ვთქვათ, შემოტყრიალების წერტილს საქართველოს ევროკავშირის და ევროატლანტიკური სივრციდან დაშორებისა და საქართველოში რუსული პოლიტიკის და რუსეთის გამარჯვებას. ეს კიდევ უფრო ბევრად საწყენია, ამიტომ ძალიან ვთხოვთ მათაც, რომ გაითვალისწინონ ის, რომ პირველ რიგში საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე იმოქმედონ და არა მხოლოდ თავისი პრესტიჟის დაცვიდან. მართველი გუნდი მორიგი ვეტოს დასაძლევად ემზადება სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებას, რომელმაც ცვლილებებს არჩევნო კოდექსში ვეტო დაადო უმრავლესობა დესტრუქციულ ქმედებად აფასებს. ცვლილებებით თუცესკოში დადგენილებებმა და საკადრო ცვლილებებმა წევრთა 2/3-ის მხარდაჭერა ვერ მოიპოვა, მათი მიღება ხელახალ კენჭის ხრაზე უბრალო უმრავლესობით იქნება შესაძლებელი. პრეზიდენტის ადმინისტრაცია განმარტავს, რომ ამით მართულ პარტიას უჩნდება შესაძლებლობა ერთპარტიულად მიიღოს გადაწყვეტილებები. არანაირი დემოკრატიაზე ორიენტირებული, არანაირი კონსენსუსზე, შეთანხმებაზე ორიენტირებული ცვლილებები არ არის და ემსახურება იმას, რომ ერთპარტიულად ქართულმა ოცნებამ როგორმე განიმტკიცოს გადაწყვეტილებები, რომელიც ჭირდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. არის საწინააღმდეგო იმის, რაზეც როგორც მუშაობს დემოკრატია.
საარჩევნო კოდექსში არ იყო გათვალისწინებული ვენეციის კომისიის ის რეკომენდაციები, რომელიც ქვეყნის ევროპულ მომავალს წინ წასწევდა და ბოლო ცვლილებაც, რა თქმა უნდა, მიზნად ისახავს, რომ მხოლოდ ქართული ოსნების მხრიდან მოხდეს გადაწყვეტილების მიღება. პრეზიდენტის სოვეტოს, რომ ქართული ოსნობა დაძლევს, ეს ისედაც ცნობილია, მაგრამ ეს არის, ფიქრობ, მნიშვნელოვანი პოზიცია პრეზიდენტის. პრეზიდენტი არის ახლა ოპოზიციის, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში გადასული. როგორც ოპოზიცია არ იღებს არანაირ კენჭისყრაში მონაწილეობას, ასევე არის პრეზიდენტი. უბრალოდ მას აქვს დამატებითი ბერკეტი, რომ არ მონაწილეობა გამოხატოს ვეტოთი და ამას აკეთებს. ეს ცვლილებები გულისხმობს ერთ რამეს, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია არის დღეს დაკომპლექტებული შემდეგი წესით. ყველა პარტიას არ აქვს მნიშვნელობა, რამდენი დეპუტატი ყავს, რა პროცენტული მაჩვენებლები აჩვენა. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ყავს ერთი წევრი წარდგენილი. დანარჩენი წევრები არიან პროფესიონალური ნიშნით შერჩეულები. ანუ ეს არის ზუსტად იმ რეკომენდაციის და მოთხოვნის შესრულება, რაც, რა ვიცი, ათეული წლების განმავლობაში საქართველოს წინაშე იდგა. საგარეო საქმეთა სამინისტროში საქართველოს დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელთა მონაწილეობით ცესკოს თავმჯდომარესთან შეხვედრა გაიმართა. მთავარი თემა 26 ოქტომბრის არჩევნების ადმინისტრირება იყო. ისაუბრეს საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების არჩევნებში მონაწილეობის პროცედურებზე და მათ ინფორმირებაზე. კონდა შესაძლებლობა საგარეო საქმეთა სამინისტროში გვემასპინძლა ცენტრალურ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარისთვის, რომელმაც მიიღო მონაწილეობა, ასე ვთქვათ, დისკუსიაში არჩევნებთან დაკავშირებით იმ ძალისხმევაზე, რომელიც გაწეულია ჩვენი ქვეყნის მხრიდან იმ ტექნოლოგიურ, ასე ვთქვათ, სიახლეებზე, რომელიც, ასე ვთქვათ, ინკორპორირებულია ამ პროცესში. ასევე შეხვედრაში მონაწილეობა მიიღეს საქართველოს ელჩემ სხვადასხვა ქვეყნიდან, რომელთაც მიეწოდათ სრული ინფორმაცია იმ პროცედურების შესახებ და იმ, ასე ვთქვათ, სიახლეების შესახებ, რომელსაც ცენტრალურ საარჩევნო კომისია გეგმავს. ჩვენ ვიმყოფებით რეგულარულ და მუდმივ კომუნიკაციაში საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, სადაც პერმანენტულად ვცვლით ინფორმაციას იმ მნიშვნელოვანი საკითხების შესახებ, რომელიც უზრუნველყოფს არჩევნების მაღალ პროფესიულ დონეზე ევროპული და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ადმინისტრირებას. ასეთი ტიპის შეხვედრები, ისევე როგორც რეგულარული კომუნიკაცია საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და სხვა ინსტიტუციებთან გაგრძელდება, რათა არჩევნების საერთო საქმეა და ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით უზრუნველყოფთ მაღალ პროფესიულ დონეზე ევროპული არჩევნების ჩატარება. აბაშაში გახარეს ფრაქცია საქართველოსთვის დაიშალა პარტია სამიდან ერთ-ერთმა წევრმა მაგული ჩოჩიამ დატოვა. მისი განცხადებით გახარეს პარტია ნაციონალური მოძრაობის დანამატად იქცა და მისი მოლოდინები არ გაამართლა. ჩოჩი ამბობს, რომ შეუერთდება ქართულ ოცნებას, რადგან ხელისუფლების კურსი მისთვის მისაღებია. აბაშის 30 მანდატიან საკრებულოში გახარეს პარტიის ორი წევრი რჩება, 9 წევრი ყას ნაციონალურ მოძრაობას და 18 მართულ ძალას. მოლოდინი კონდა, მისთვისაც მე გახარეს პარტიაში მოვედი. სულ სხვა კურსი იყო, სულ სხვა შეხედულებები მქონდა. სამწუხაროდ ჩემი შეხედულებიდან არ გაამართლა. დანამატად იქცა უკვე ეს პარტია საქართველოსთვის განხარია ნაციონალური მოძრაობა და ამიტომ დღევანდელი კურსი, დღევანდელი ქართული ოცნების ასეთი წარმატებული პოლიტიკა უბრალოდ და ჩემ თავს ხედავ ქართულ ოცნებაში. გამომდინარე იქედან, რომ ფრაქცია დატოვა მეგული ჩოჩიამ, ფრაქციაში რჩება ორი წევრი, მოქმედი კანონმდებლობიდან გამომდინარე, ფაქტობრივად ფრაქცია საქართველოსთვის დაიშალა. საქართველოს წევრი ოპოზიციონერი დეპუტატები იპოდრომის ტერიტორიაზე შეიკრიბნენ. ისინი აცხადებენ, რომ აპროტესტებენ ვისულ ჯგუფის გეგმას კორპუსების მშენებლობის შესახებ. პარტია ლელოს, ახალის და ანადოლიძე ხალხისთვის წევრები ამბობენ, რომ თბილისის საკრებულოში წარდგენილი გეგმა 7 მრავალსართულიანი კორპუსის აშენების შესახებ ხელს უშლის ქალაქის სარეკრეციო ზონების განვითარებას და კონკრეტული პირების პირად ინტერესებს უკავშირდება. საქართველოს ურბანული დაგეგმარებისა და საქალაქო მეურნეობის კომისიის თავმჯდომარე საპასუხოდ ამბობს, რომ კორპუსები არა პარკ ტერიტორიაზე, არამედ მის მიმდებარედ შედება და რეკრეაციულ სივრცეს საფრთხეს არ უქმნის. რევა სოხაძის განცხადებით, გეგმა, რომელიც პარკის მშენებლობას უკავშირდება, არ მოიცავს იმ ტერიტორიას, სადაც ვისულ გრუპი მშენებლობას გეგმავს.
თბილისის საკრებულოში დაგეგმილი არის აი ამ დანაშაულისთვის მწვანე შუქის მიცემა. ჩვენ ვართ ახლა იპოდრომის ტერიტორიაზე, იმ ტერიტორიაზე, რომელსაც ივანიშვილი ყიდის ვისო ჯგუფზე და ფხაკაძეებზე, იმისთვის რომ ეს ტერიტორია, ეს უკანასკნელი მწვანე სივრცე ამ რაიონის განადგურდეს და აქ გაკეთდეს 400,000 კვადრატულ მეტრიანი უზარმაზარი კომპლექსი. ეს კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფ ქალაქს კიდევ დამატებით საფრთხეში ჩააგდებს, როგორც სატრანსპორტო თვალსაზრისით, ისე ურბანული და ეკოლოგიური თვალსაზრისით. ამ შენებლობის განხორციელება არის კატეგორიულად დაუშვებელი. ოპონენტები ხშირად საუბრობენ, რომ ეს არის რეკრეაციული სივრცე. მე მინდა მოგახსენოთ, რომ ტერიტორია, როდესაც იყიდა ინვესტ კაპიტალმა ფონდმა ქართულ, მაშინ ამ ტერიტორიაზე დაახლოებით 140,000 კვადრატულ მეტრს ედო საზოგადოებრივ საქმიანი ზონა, რაც გულისხმობს მაღალი ინტენსივობის მშენებლობის განხორციელებას, და მხოლოდ მას შემდგომ, რაც ბიძინა ივანიშვილმა შეიძინა ეს ტერიტორია ამ ზონით, მხოლოდ ამის შემდგომ გადაედო უკვე რეკრეაციული ზონა. ჩვენთვის ამ შემთხვევაში საკრებულოსთვის მნიშვნელობა არ აქვს, თუ ვინ არის დამკვეთი, ვინ ახორციელებს პროექტს. ჩვენ განვიხილავთ კონკრეტულ პროექტს. რაც შეეხება ცათამბჯენს და ზოგადად ამ თემის რაღაც დემონიზირებას, რომ მაღლივი ნაგებობები შენდება, ეს აბსოლუტურად არ არის რელევანტური. იმ 8 ჰექტარ ტერიტორიაზე, რომელზეც არის საუბარი, სადაც მიმდინარეობს აღნიშნული განაშენიანების რეგულირების დამტკიცება, 4 ჰექტარი ტერიტორია, ანუ ნახევარი ტერიტორია პარკის მხარეს, ასევე რეკრეაციული იქნება. 59 წლის მამაკაცი მოკლეს თბილისში, შემთხვევა ჩუღურეთის რაიონში მოხდა. მკვლელობაში ეჭვმიტანილი პოლიციამ ცხელ კვალზე დააკავა, ის მოკლულის მეზობელია. წინასწარი ინფორმაციით 62 წლის ბრალდებულმა ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე მეზობელს ცივი იარაღით რამდენიმე სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა და მიიმალა. დაჭრილი ადგილზე გარდაიცვალა. ორი დარტყმა იყო, ერთი გულში, ერთი ყელი იყო გადაჭრილი. სხვა რაფერი არის. ახალი მეზობლები არიან. ორივე? კი, ორივე. ნუ შეიძლება რაღაცა იყოს. ორივე ადამიანს ოჯახებით დამახასიათებ დადებითად. აი რა ვიცი, ჯაღლებს ასე ირნებდნენო და აი ამის გამო მოუხდათ რაღაც უთანხმოებაო და რა მოხდა, იჭხუბეს, არ იჭხუბეს, არაფერი არ გამიგია. მოვიდა მეზობელი და გითხრა, რომ გიხვეწებითო გამოდითო, გარდაიცვალო, მანუჩარი მოკლესო. ეგ იყო და ჩვენ არა, უკვე გადაკეტილი იყო, ეს არა, ყველაფერი, პოლიციაც მოსული იყო, სასტრაფოცი ქვე იყო გაჩერებული და ხალხი შეგროვილი სხვა არაფერი. სასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა არასათანადო მოპყრობის ფაქტზე ყოფილი სამართალდამცველი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით ფაქტი 2017 წელს სიღნაღში მოხდა. ვლადიმერ ჭედლიშვილი ქორწინების სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ალკოჰოლს მიირთმევდა. სიღნაღის რაიონული სამართლოს თანამშრომლმა მას მოუწოდა შეეწყვიტა სმა საჯარო სივრცეში, რასაც შელაპარაკება მოხდა. პოლიციელმა მოქალაქე განყოფილებაში გადაიყვანა და მას ცემა. გამოძიების ინფორმაციით ინსპექტორ გამომძიებელი მას რამდენიმე წუთის განმავლობაში უტყამდა ხებს და მუშტებს, გვერდებსა და თავში აყენებდა სიტყვიერ შეურაცხყოფას. დაკავებულმა ნეკრების მოტეხილობა და სხვა დაზიანებები მიიღო. 2023 წელს სტრასბურგმა კონვენციის მესამე მუხლის დარღვევა დადგინა, რაც წამების და არაადამიანური მოპყრობის აკრძალვას გულისხმობს. საგამოძიებო სამსახურმა საქმე 2024 წელს გადაიბარა და ხელახალი გამოძიება დაიწყო. ინსპექტორ გამომძიებელი, რომელმაც პოლიციის რიგები 2021 წელს დატოვა სამსახურებრივი უფლებამოსილების ძალადობით გადამეტებისთვის დააკავეს. სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა საქმეზე ხელახალი გამოძიება სტრასბურგის სასამართლოს 2023 წლის 14 დეკემბერს გამოტანილი გადაწყვეტილების საფუძველზე აწარმოა, რომელმაც განმარტა, რომ ხელისუფლებამ მომხდარზე სისხლის სამართლის გამოძიება დაიწყო და განხორციელებული იქნა მრავალი შესაბამისი და დროული საგამოძიებო მოქმედება. თუმცა დაზარალებულისთვის მიყენებული დაზიანებებიდან და საქმის გარემოებებიდან გამომდინარე ევროპულმა სასამართლომ კონვენციის მესამე მუხლის დარღვევა დაადგინა. მოპოვებული მტკიცებულებების საფუძველზე სამართალდამცავი დაკავებული იქნა სამსახურებრივი უფლებამოსილების ძალადობით გადამეტებისთვის, რაც 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურამ ორგანიზებული ჯგუფის მიერ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით მოქალაქეების დიდი ოდენობით თანხების თაღლითურად დაუფლების ფაქტზე 5 პირს ბრალი წაუყენა. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულებმა ორგანიზებული ჯგუფი ჩამოაყალიბეს და აფუძნეს შეპოსა დელუქს დეველოპმენტი და შეპოსა დემაქს გოთუა, რომელთაც თითქოს მრავალბინიანი სახლები უნდა აეშენებინათ. პირობა არ შეასრულეს და აუქმნენ 11 პირის კუთვნილ 10 მილიონზე მეტ ლარს.
ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა ორგანიზებული ჯგუფი ჩამოაყალიბეს და თითქოს და მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობის მიზნით სხვადასხვა წლებში შეპესე დელუქს დეველოპმენტი და შეპესე დემაქს გოთუა დააფუძნეს. აღნიშნული კომპანიის წარმომადგენლებმა ბინის შეძენით დაინტერესებულ მოქალაქეებთან ნასყიდობის ხელშეკრულებები გააფორმეს, რომლის საფუძველზეც კორპუსის მშენებლობის დასრულებისა და მესაკუთრეთათვის უძრავი ქონების გადაცემის ვალდებულება აიღეს, რის შემდეგაც დაზარალებულებმა ორივე კომპანიის საბანკო ანგარიშებზე დიდი ოდენობით თანხები ჩარიცხეს. აღნიშნულის მიუხედავად, ბრალდებულებმა არ უზრუნველყოს კორპუსის მშენებლობის დასრულება და დაზარალებულთათვის შეძენილი ფართების საკუთრებაში გადაცემა. ხსენებული დანაშაულებრივი სქემით დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები 111 მოქალაქის კუთვნილ დიდი ოდენობით 10,08,700 ლარს დაეუფლნენ. დაკავებულ სამპირს ბრალდება ორგანიზებული ჯგუფის მიერ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით დიდი ოდენობით ჩადენილი თაღლითობის ფაქტებზე წარედგინათ, რაც სასჯელის სახე და ზომად 7-დან აწლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ამავე მუხლით ბრალდება დაუსწრებლად წარედგინა ორ პირს და მათი ადგილსამყოფელის დადგენის და დაკავების მიზნით შესაბამისი ღონისძიებები ხორციელდება. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა კომერციული მოსყიდვისა და ყალბი დოკუმენტის დამზადება გასაღების ფაქტზე სამი პირი პასუხისგებაში მისცა. გამოძიების ინფორმაციით, ერთ-ერთი მცხეთა მთიანეთის ტექნიკური ინსპექტირების ცენტრში მუშაობდა. მან ტექნიკურად გაუმართავი მანქანის ინსპექტირების გავლის სანაცვლოდ მოქალაქეს 250 ლარი გამოართვა. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულებმა, რომელთაგან ერთ-ერთი მუშაობდა მცხეთა მთიანეთის რეგიონში მდებარე ტექნიკური ინსპექტირების ცენტრში, უკანონო მატერიალური გამორჩენის მიღების მიზნით ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე ტესტირების ჩატარების პროცესში ოფიციალურად დადგენილი გადასახადის გარდა მოქალაქეს დამატებით მოსთხოვეს და გამოართვეს 250 ლარი, რომლის სანაცვლოდაც ტექნიკურად გაუმართავ ავტომანქანაზე გაცემულ იქნა ინსპექტირების დადებითად გავლის ყალბი ანგარიში. პუტინი აცხადებს, რომ უკრაინის კრიზისი ამერიკისა და ევროპის პოლიტიკის შედეგია. განცხადება მან რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში გამართული შეხვედრის შემდეგ გააკეთა. პუტინის თქმით, მოწოდებები რუსეთისთვის სტრატეგიული მარცხის მიყენების შესახებ, რომელსაც ბირთვული იარაღის უდიდესი არსენალი აქვს, დასავლელი პოლიტიკოსების ავანტიურიზმზე მეტყველებს. დასავლური სახელმწიფოების ეგოიზმმა და ამპარტავნებამ გამოიწვია უკიდურესად საშიში მდგომარეობა. მსოფლიო მიუახლოვდა იმ წერტილს, რომლიდანაც უკან ვერ დაუბრუნდებით. ნება მომეცით შეგახსენოთ, რომ სწორედ ვაშინგტონმა შეარყია სტრატეგიული სტაბილურობა ანტიბალისტიკური სარაკეტო ხელშეკრულებიდან ღია ცაზე საშუალო და მოკლე რადიუსის ბირთვული რაკეტების ლიკვიდაციის შესახებ ხელშეკრულებიდან ცალმხრივი გასვლის გამო. სწორედ დასავლეთმა მოამზადა და პროვოცირება მოახდინა უკრაინის კრიზისის. ახლა კი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს კრიზისი უსასრულოდ გააგრძელდეს. იტალიაში გამართულ დიდი შვიდეულის სამიტზე სახელმწიფოები უკრაინისთვის 50 მილიარდი დოლარის გადაცემაზე შეთანხმდნენ. უკრაინა წლის ბოლომდე ამ თანხას კრედიტის სახით მიიღებს, რასაც ევროპული ქვეყნები სანქციების პარლებში გაყინული რუსული ფულით აანაზღაურებენ. უკრაინამ შეერთებული შტატებიდან 10 წლით უნდა უსაფრთხოების ორმხრივ შეთანხმებას ხელი მოაწერა. დოკუმენტი ქვეყნისთვის პატრიოტის ტიპის საჰაერო თავდაცვის სისტემების და ავიაციის გადაცემას ითვალისწინებს. ამგვარ შეთანხმებას უკრაინამ ხელი ნატოს არაწევრ იაპონიასთანაც მოაწერა. უკრაინის ქალაქებს საჰაერო თავდაცვის მეტი სისტემა ექნება. ეს დიდი შვიდეული სამიტის ყველაზე მნიშვნელოვანი შედეგია. პატრიოტი ახლა პრაქტიკულად უკრაინული სიტყვაა. ფრონტისთვის მეტი ტექნიკა და საჭირო აღჭურვილობა გვექნება. 50 მილიარდის ოდენობის რუსული აქტივების უკრაინისთვის გადაცემით დიდმა შვიდეულმა მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა. ასევე გვაქვს უსაფრთხოების ორი ახალი შეთანხმება. ამერიკის შეერთებულ შტატებთან ამ ორმხრივ შეთანხმებას ჩვენი ურთიერთობა ალიანსის დონემდე აღყავს. ასევე უსაფრთხოების ორმხრივ შეთანხმებას მოვაწერეთ ხელი იაპონიასთან, რომლის მიხედვითაც წელს უკრაინა 4.5 მილიარდ დოლარს დახმარების სახით მიიღებს. საჰაერო განგაში იყო ღამით უკრაინაში, ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, მათ შორის კიევში. აფეთქებები მოხდა დონეცკში, ზაპოროჟიასა და ხმელნიცკში. დაიბომბა რამდენიმე ქალაქი, არიან დაშავებულები. რუსული მხარე კი იტყობინება როსტოვში, ვორონეჟსა და კურსკის ოლქებზე უკრაინული დრონებით იერიშზე. რუსეთის ტერიტორიაზე თავდასხმის ერთ-ერთ ობიექტად ნავთობის საცავი სახელდება. ომი გრძელდება ახლო აღმოსავლეთშიც, ღამით რაფაჰში, დრონებისა და არტილერიის ცეცხლის ქვეშ იყო. ჰამასის განცხადებით, მათი მებრძოლები ისრაელის ჯარებს ქალაქის ქუჩებში ეგვიპტის საზღვართან ებრძოდნენ. დაღუპულია 14 ადამიანი. დასავლეთ სანაპიროზე ისრაელის ძალებმა რეიდი ჩაატარეს, რომლის დროსაც სამი შეერღებული პალესტინელი მოკლეს, რამდენიმე კი დააკავეს.
Ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი ევროკომისიის პრეზიდენტის თანამდებობაზე საბერძნეთის პრემიერ-მინისტრის კირიაკოს მიცოტაკისის კანდიდატურას აღდგენას გეგმავს ურსულა ფონ დერ ლაიენის მეორე ვადით არჩევის წინააღმდეგია. ამის შესახებ პოლიტიკო წერს გამოცემას ინფორმაცია ანონიმურმა წყარომ მიაწოდა. შარლ მიშელი კი საკუთარ პოსტზე მის შემცვლელად დანიის პრემიერ-მინისტრ მეტე ფედერიქსენს განიხილავს, წერს პოლიტიკო. Ოფიციალურ შეხვედრებს განაგზობს ნიუ-იორკში პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე რატი იონათამიშვილი გაეროსში შემოპირთა უფლებების კონვენციის მე-17 ასამბლეის დასკვნით დღეს ამერიკის მისაწვდომობის საბჭოს ხელმძღვანელ პირებს ასევე სახელმწიფო დეპარტამენტის შეზღუდული შესაძლებლობების მართვსაჯულების ოფიცერს შეხვდა. საუბრის მთავარი თემა იყო კომუნიკაცია, საერთაშორისო პრაქტიკა და საკანონმდებლო ჩარჩოები. ქართული ცნობის პრესამსახურის ინფორმაციით შეხვედრებზე დადებითად შეფასდა საქართველოს მთავრობის მიერ დამტკიცებული ეგრეთ წოდებული მისაწვდომობის ეროვნული სტანდარტები. დასრულდა ქართულ-პოლონური სპეციალური ოპერაციების რეინჯერთა ასეულის ერთობლივი მომზადების მორიგი ფაზა. ქვედანაყოფებმა მუხროვანში ერთობლივი საჩვენებლის სწავლება რეიდის ოპერაცია განახორციელეს. ჯგუფმა ტაქტიკურ დონეზე დადებითი შეფასება მიიღო და ნატოს სწრაფი რეაგირების ძალების 2024 წლის როტაციაში სერტიფიცირებისთვის მომზადების შემდეგ დონეზე გადავიდა. სწავლების პროცესში მათ მიეცა დაღასრულეს წარმატებით ოპერაცია რეიდი. მოცემული სწავლებები ხელს უწყობს ქვედანაყოფებს შორის გამოცდილების გაზიარებასა და ურთიერთთავსებადების ამაღლებას. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ 2024 წლიდან რეინჯერთა ბატალიონის ერთმა ასეულმა გაიარა ნატოს სწრაფი რეაგირების აკრედიტაცია და ისინი დგანა სწრაფი რეაგირების რიგებში. ქვედანაყოფს მოვიდა ბრძანება განეხორციელებინა რეიდი მოწინააღმდეგის დივერსიულ ჯგუფზე, რომლის განმავლობაშიც ოპერაცია დაიწყო საცეცხლე მხარდაჭერამ, შემდეგ იმოქმედა სამანევრო ქვედანაყოფებმა და დასრულდა საინჟინრო აფეთქებით. ვიცე-პრემიერი ლევან დავითაშვილი ჯორჯიან ეარვეისის ახალი თვითმფრინავის პრეზენტაციას დაესწრო. ბოინგ 767-300 ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და უსაფრთხო მოდელი ავიაკომპანიას ლიზინგის წესით გადაეცა. ის განკუთვნილია უწყვეტი ხანგრძლივი პირდაპირი რეისებისთვის, შეუძლია უწყვეტად იფრინოს 12 საათი. ბორტი 250 ადგილიანია და მოიცავს პირველი კლასის სალონსაც. სამოქალაქო ავიაციის აგენტოს ამტკიცებული გარიგების მიხედვით წელს ზაფხულის სეზონზე დაგეგმილია 13600 რეისის შესრულება. მნიშვნელოვანია, რომ ის ლიბერალური გარემო, რომელიც სავიზო კუთხით გვაქვს ბევრ ქვეყანასთან, სულად ავითვისოთ, ამიტომ ასეთი ტიპის ხომალდებით მოხდება დაკავშირებადობა სამხრეთ აზიის ქალაქებთან. იცით, რომ ამ თვითმფრინავს შეუძლია 12 საათამდე უწყვეტ რეჟიმში განახორციელოს ფენა და ერთდროულად 250 მგზავრის გადაყვანა და, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ მოგეხმარება, რომ შექმნათ ისეთი მგზავრნაყადი, რომელიც დიდ როლ შეიტანს ჩვენი ტურისტული სექტორის კიდევ უფრო გაძლიერებაში. ავიაპარკი გაიზრდება კიდე ამ ტიპის თვითმფრინავების ვაპირებთ მოყვანას და მოთხოვნილების მიხედვით დაახლოებით 2-3 თვითმფრინავი კიდე შემოდის ამ წლის ბოლომდე. ორ შაბათს ჩვენ შევასრულებთ გერმანიაში პირველ რეისს და ქართულ გულშემატკივრებს წავიყვანთ ჩვენი ნაკრების საბალიში. ავიაკომპანია გეგმავს, რომ ჩინეთის მიმართულებით აქტიურად დაიწყოს ფრენები, ასევე ტაილანდი, ინდოეთი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ბაზრებია ჩვენთვის და მივესალმებით ამ მიმართულებების განვითარებას. რა თქმა უნდა, ჩვენ ხელს შეუწყობთ ყველა ქართულ ავიაკომპანიას, განსაკუთრებით იმისთვის, რომ ჩვენ ავითვისოთ ახალი ბაზრები, მოგვიზიდოთ უფრო მეტი ტურისტი. აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ რეგიონის საკანონმდებლო ორგანოს წლიური ანგარიში გააცნო. თორნიკე რიჯვაძემ სოციალური და ეკონომიკური უზრუნველყოფის, ტურიზმის, საგანმანათლებლო და ჯანდაცვის სფეროებში გატარებული ღონისძიებები შეაჯამა. მთავრობის თავმჯდომარის განცხადებით რეგიონში გაუმჯობესებულია საინვესტიციო გარემო. 2023-24 წლებში ინვესტიციებმა 100 მილიონამდე დოლარი შეადგინა, რაც წინა წლებთან შედარებით 64%-ით მეტია. აქცენტი გაკეთდა მაღალმთიანი ზონების წყალმომარაგებასა და გაზიფიცირების პროექტებზე. თორნიკე რიჯვაძემ კითხვებსაც უპასუხა. ანგარიშს არესწრებოდა უმაღლესი საბჭოს ოპოზიცია. წარშან აჭარა აღიარდა როგორც ყველაზე სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულება ევროპაში და ასევე წარშან ჩვენმა ულამაზესმა ბათუმის სტადიონმა ამერიკაში მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო. ინვესტორები, ვიზიტორები ახასიათებენ ჩვენს ქალაქს, მიმზიდველს, როგორც ბიზნესის თავისუფლების კეთების კუთხით, ასევე
ინვესტიციების დაცულობის კუთხით, ასევე მთავრობის გამჭვირვალობის კუთხით. რა თქმა უნდა, ეს არის ის ფუძემდებლური პრინციპები, რომლითაც შესაძლებელი გახდა ის ძალიან მნიშვნელოვანი დემოკრატიული გარდატეხა, რასაც თითოეული ჩვენი მოქალაქე ხედავს ბოლო 12 წლის განმავლობაში. ჩაუძღვის წყლის ხარისხი ნორმის ფარგლებშია. მორიგ მონიტორინგის შედეგებს გარემოს ეროვნული სააგენტო აქვეყნებს. შემოწმება ითვალისწინებს წყალში ჰიდრობიოლოგიური და ქიმიური პარამეტრების, მათ შორის მძიმე მეტალების განსაზღვრას. ჩაუძღვის წყლის ხარისხის მონიტორინგი უწყვეტ რეჟიმში ყოველთვიურად 12 წერტილში ტარდება. გარემოს ეროვნული სააგენტო აგრძელებს უწყვეტ მონიტორინგს შავი ზღვის წყლის ხარისხზე. სინჯები იგზავნება ატმოსფერული ხარისხის და ნიადაგის ანალიზის აკრედიტირებულ ლაბორატორიაში. ბოლო მაისისთვის მონაცემებით ყველა განსაზღვრული კომპონენტი ნორმის ფარგლებში იყო. ამ თვეში წივნიშიც განხორციელდა სინჯების აღება. შედეგები მოგვიანებით გახდება ცნობილი და ხელმისაწვდომი სააგენტოს ვებგვერდზე. უყურებთ კურიერს სამსაათზე, რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. 14 ივნისის სისხლის დონორის მსოფლიო დღეა. ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით დონაციის უანგარო აქცია გაიმართა სისხლი ჩააბარეს ადმინისტრმა და უწყების თანამშრომლებმა. აქცია 5 სხვადასხვა ადგილზე ერთდროულად მიმდინარეობდა. მიხალ სარჯულაძე სისხლის პროდუქტების მნიშვნელობასა და საჭიროებაზე ისაუბრა. ამაღლებული გრძნობაა, როდესაც გააცნობიერებ, რომ შენს მიერ გაღებულმა სისხლმა შეიძლება გადაარჩინოს სხვისი სიცოცხლე. ეს განსაკუთრებული გრძნობაა და რა თქმა უნდა ეს არის საუკეთესო რამ, რითაც შეგიძლია ადამიანმა ქველმოქმედება განახორციელო. ყველას მოუწოდებთ, რა თქმა უნდა, რომ მსგავსი აქტივობებში იყოს ჩართული, ყველას, ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს, ვისი ჯანმრთელობაც იძლევა შესაძლებლობას, რომ სისხლის დონაციის მეშვეობით სხვა ადამიანებს სიცოცხლის გადარჩენაში დაეხმარონ. ერთი დონორის მიერ გაღებული სისხლით დაკავებით სამი ადამიანის გადარჩენა შესაძლებელი, ამდენად ეს მოძრაობა მნიშვნელოვანია, რომ წლის განმავლობაში შენარჩუნდეს და ჩვენ ჰქონდეს შესაძლებლობა იმისი, რომ ჰოსპიტალური სექტორი ბუზრუნალყოთ უანგაროდ გაღებული სისხლით, რაც არის, რა თქმა უნდა, გარანტია ხარისხიანი სერვისის. საქართველოს ეროვნული ბანკი ევრო 2024-ის მონეტას დაამზადებს. გამოვა ოქროს და ვერცხლის 5 ლარის ნომინალის საკოლექციო მონეტები. მონეტის ერთ მხარეს გამოსახულია ნაკრების ლოგო და წარწერა „მე ვარ საქართველო“. მონეტების დაამზადება უკვე დაწყებულია, რეალიზაცია კი წლის ბოლოში გეგმება. იმის აღსანიშნად, რომ პირველად ჩვენი ნაკრები წარდგება ევროპის 2024 წლის საფეხბურთო ჩემპიონატზე, საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მიიღეთ გადაწყვეტილება და დავამზადებთ სპეციალურ საკოლექციო მონეტებს ოქროდან და ვერცხლის მასალიდან. ჩვენ სპეციალური დიზაინი მომამზადეთ, რაზეც ვიმუშავეთ ერთად ფეხბურთის ფედერაციასთან და ეს მონეტები იქნება ძალიან კარგი სიმბოლიკის მატარებელი, რომელიც ყოველთვის მოგვაგონებს ჩვენ ისტორიულ გამარჯვებას. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად უკვე რამოდენიმე თვეა ვიმუშავეთ ამ დიზაინზე, ამ არაჩვეულებრივ პროექტზე, რაც უკვე ამ წლის ბოლომდე ოფიციალურად უკვე ჩაეშვება, როგორც ოქროს, ასევე ვერცხლის მონეტები, რაც ძალიან დიდი მოვლენაა და ძალიან გვიხარია, რომ ეს ისტორიული მიღწევა, რასაც ჩვენმა გუნდმა მიაღწია, ასე უკვალოდ არჩება. დღეს ევროპის 2024 წლის ჩემპიონატი იწყება. კონტინენტის პირველობა მასპინძელი გერმანიის და შოტლანდიის თამაშით ზუსტად 23 საათზე გაიხსნება. შეხვედრა მიუნხენში ალიანს არენაზე შედგება. საქართველოს ნაკრები ერთადერთი დებიუტანტია, რომელიც ევრო 2024-ში მიიღებს მონაწილეობას. ჯვაროსნები პირველ მატჩს 18 ივნის დორტმუნდში თურქეთის ნაკრების წინააღმდეგ გამართავენ. ჩვენი გუნდი უკვე რამდენიმე დღეა ფელბერტში ემზადება. ფიქრობ, რომ ყველა მზადარი ფეხბურთელები მზადვართ და 18-ში კონკრეტულად თურქეთისთვის ყველაფერს მოედანზე ყველაფერს გავაკეთებ, თუ რასაც მწვრთნელი დაგვავალებს და ვეცდებით, რომ ჩვენ სასიკეთოდ დავასრულოთ ეს შეხვედრა და შემდეგ უკვე დავიწყებთ დანარჩენ შეხვედრებზე ფიქრს. მოემზადებით, რამოდენიმე დღეში უკვე პირველი თამაშია ისტორიული ევროპის ჩემპიონატზე და მაქსიმალურად მოემზადებით, რომ ზატყოფნაში ვიყოთ. თამაშები ძალიან ძლიერ მეტოქეს და ყველას გათვითცნობიერებული აქვს, რამდენად მნიშვნელოვანი თამაშია. გაიმართა ქართული ეთნოგრაფიის სკოლის ფუძემდებლის აკადემიკოს გიორგი ჩიტაიას შრომების 5 ტომეულის პრეზენტაცია. ეს ავტორის სამეცნიერო მემკვიდრეობის სრული გამოცემა. მასში გაერთიანებულია არაერთი წყარო ეთნოლოგიური, ისტორიული და ენათმეცნიერული კვლევებისთვის. ღონისძიებას დღეს თეატრ უკიანიც დაესწრო. ჩვენი სამინისტროს ვალი და მიზანია, რომ
ქართული ეთნოგრაფიის სკოლის ფუძემდებლის დიდი გიორგი ჩიტაიას შემოქმედებას, მის ღვაწლს სათანადო პატივი მიაგოს. მიზნად დავისახეთ მისი ნაშრომების ხუთტომეულის ხელახალი მეორე გამოცემა. პრეზენტაცია უკვე გაიმართა ახალი გამოცემისა, რაც ეთნოგრაფებისთვის, ჩვენი მეცნიერებისთვის და ეთნოგრაფიით დაინტერესებული საზოგადოებისთვის. გიორგი ჩიტაია იყო მრავალმხრივი მეცნიერი, იყო აკადემიის წევრი, აკადემიის უნივერსიტეტის პროფესორი. უსარმაზარი ამაგი ჰქონდა მასა, ის რომ გამოვიდა ხუთტომეული უაღრესად მნიშვნელოვანია და ჩვენ მადლიერი ვართ ამითი კულტურის სამინისტროსი. რიცხვა სიახლეებს გაეცანით ჩვენ ვებგვერდზე რუსთავი 2 წერტილი ჯიგურიერკი 6-ამდე გებშთებათ. დროებით.